Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, ვარ Crazy Mate. დღეს მე მინდა შევგთავაზოთ 2v2 challenge-ი. იმედია, ეს ვიდეო ავა 1000 ლაიქზე, რაც მალე ავა ბევრ ლაიქზე, მით უფრო მალე გამოვა შემდეგი და შემდეგი ვიდეოები. როგორც ხედავთ, ერთი წაგება გვაქვს და ასევე ორი მოგება. იმასაც გეტყვით, რომ რამოდენიმე შეტევა წავაგე წინა challenge-ში, ანუ ვითამაშე ერთხელ და წავაგე და ახალად მომიწია ამ challenge-ის ჩართვა ჯემების საშუალებით. Ну, ара ушავს თავარია. ჩავრთეთ, თამაშობთ ახლა და ჩვენი ბანდიტი, ჩვენი საყვარელი ლეგენდარ კარდი. ა მიმაჩნია რომ ეს ბანდიტი ვიზარდის მელე, ელექტრო ვიზარდის მერე არის ერთ-ერთი საუკეთესო ლეგენდარი კარდი და რა ვიცი, თუ გინდათ გამოიყენეთ ბევრისგან. გამიგონია რომ არის საკმაოდ კარგი. Ну, გააჩნია პიროვნებას თვითონ როგორ იყენებს ამ კარდს და ბევრი ცნობს რომ არის ცუდი. ასე რომ რა ვიცი, თქვენი გადასაწყვეტია, თუ გაქვთ საშუალება იყიდეთ და გამოცადეთ მე ეს ჩემირჩევა და რა ვიცი, ძალიან მაგარია, მე პირადად ძალიან მომწონს და რა ვიცი, გავაგზავნოთ ხა შეტევის აკეთება. ვოლკირი ემოდით აქ დავსვათ და ფაიერბოლიც ვესროლოთ. აქ ლოგია საჭირო მშვენიერია, ძალიან კარგი. და ამ შემთხვევაში მოიგერიეთ შეტევა ძალიან კარგად, აქ ბანდიტი და ასევე აი სპირითია საჭირო. Ну, საკმაოდ кайია რომ დააბრუნეს ეს ისევ 2v2 challenge-ი, იმიტომ რომ სახალისოა საკმაოდ და ასევე მინდა რომ გავაკეთო ბევრი და ბევრი შეტევა და რა ვიცი, ძალიან კარგი და საკმაოდ 30 დღე იქნება ეს 2v2 შეტევების საშუალება, რაც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ წინაზე იყო თუ არ ვსვდები 10 დღე, არ ყოფილა მაგდენი და 30 დღე შეგვიძლია შეუტიოთ და შეუტიოთ და შეუტიოთ 2-2-ზე. რაც ძალიან მაგარია და მიხარია საყოლ. Supercell, ბოდიში წინა ვიდეოზე Supercell-ი თქვი, Supercell-ი. არა, აქ ამას მნიშვნელობა ჩემთვის. Ну, რა ვიცი, რატომ აქვს ამ ხელა რეაქცია და ხო, მართლა 80 რამდენი 84 დისლაიკი. Dislike. წინა ვიდეოზე. Brawl Stars-ზე. მეგობრებო, რა მინდათ გითხრათ? ბევრი მეუბნება, მარტო Clash Royale-ს ნუიღებ და Clash of Clans. შემოიტანე ახალი თამაშები და უფრო მრავალფეროვანი გახადეს შენი არხი და შენი კონტენტი. მაგრამ ამის საშუალებას არ მაძლევთ. უბრალოდ ვიდეოს როდესაც აქვს თითქმის 100 დისლაიკი, მე ნამდვილად აღარ მაქვს იმის სურვილი რომ გადავიღო ის თამაში, იმიტომ რომ 100 დისლაიკი. ხდებით ალბათ რომ გამხელას რიცხვია 100 დისლაიკი, მართალია 1000 ლაიქს აც და მადლობა თქვენ 1000-ნო ადამიანო რომლებიც მხარს მიჭერთ, აქტიურობთ და გენაცვალეთ სოლიდ გული. თქვენთანა ვართ და რა ვიცი, მადლობას გიხდით რომ ყავხართ და ასე მეხმარებით რომ გავაკეთო კაი ვიდეოები და რა ვიცი, ალბათ რაღაც არ მოეწონათ იმ 100 კაც თუ 90 კაც და არ ვიცი როგორ შემოვიტანო ახალი თამაში ამ არხზე. არა მგონია მოხერხებ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან ცუდი რეაქცია გაქვთ ახალ თამაშზე. გეტყვით რატომ, ანუ ამ ერთ თამაშზე არ გამოვიტან დასკვნას. სადღაც 2 თვის წინ, 3 თვის წინ მინდა შეომეტანა. მოიგეთ ეს შეტევა, ამაზე გეტყვით და გავაგრძელებ კიდე ამ თემაზე. ძალიან კარგად მოიგეთ, გავაკეთეთ მეორე შეტევასთან, ვილაპარაკებ. ხო, 3 თვის წინ თუ არ ვსვდები 3 თვის წინ მინდოდა შეომეტანა ზომბი VS Plants და როდესაც დავდე, რამდენი 1 საათი დადებული არ მქონდა და დაიწერა ცუდი კომენტარები. აქ what the fuck, სულ ლეგენდარები ყავს ჩვენიანს. ხო, დაიწერა ცუდი კომენტარები, ავიდა ბევრ დისლაიქსზე ლაიქებთან შედარებით. და ესე იგი რა გამოდის? ანუ მე არ შემიძლია შემოვიტანო ახალი თამაში. და ანუ არც მოითხოვოთ მაშინ რომ გადაიღეს სხვა თამაში, მარტო Chest Openings ნუაკეთებ, მარტო Clash Royale-ს ნუიღებ. არ მაცდით, ფაქტობრივად არ მაცდით რომ გადავიღო ახალი ვიდეო და არ შემიძლია რომ შემოვიტანო სხვა თამაში. ფაქტობრივად ამ არხზე ასე გამოდის. ასე რომ ნახოთ, შეიძლება კიდევ ცადო მომავალში, მაგრამ თუ ასეთი შედეგი იქნება, რა თქმა უნდა, ვერ გავაკეთებ და ვერ შემოვიტან სხვა თამაშს ვიდეოზე თუ არხზე და ასე შემდეგ. მადლობა რომ მიჭერთ ხარს. მარტო საყვედური არ შემიძლია თქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხართ ისეთი, ვინც 300 კომენტარი დაიწერა, მეგობრებო, 300-ზე მეტი კომენტარი დაიწერა, ვინც მითხრა რომ გადაიღე. თუ არ გჯერათ, გადახედეთ წინა ვიდეოს, 300-ზე მეტი კომენტარი. რა ვიცი, ჯერ არც ერთ ვიდეოზე არ მქონია 300 კომენტარი. აქ საკმაოდ კარგად მივდივართ ჯერჯერობით და 300-ზე მეტი კომენტარი დაიწერა, რა ძალიან მაგარია, მეგობრებო, და მიხარია. რა ვიცი, იმედი მაქვს რომ კიდე იაქტიურებთ. მალე ავალ 7000 subscribe-ზე და ეჭვი არ მეპარება რომ ავალ 10000 subscribe-ზე ამ წელს.
და თქვენი დიდი იმედი მაქვს რომ დამეხმარებით და დააჭერთ რეკლამებს რომ შევიძინო კამერა. ძალიან ბევრჯერ მომიწია ამ სიტყვის ხმარება, მაგრამ რა ვქნა, მინდა ახალი კამერა და იმედია დამეხმარებით. უბრალოდ დააკლიკეთ რეკლამებს, სხვა არაფერი, უბრალოდ კლიკები. არ გეუნებით რომ დონაცია გააკეთეთ, რომელიც არის აღწერაში და არცერც არ დაუდონატებია ჯერჯერობით. ამაზე არ მაქვს საუბარი რომ იქნება არა აქვს საშუალება, არა უშავს. მე შემიძლია გაგიგოთ, იმიტომ რომ არავის არ დაუდონატებია, ერთ კაცსაც კი არა აქვს დადონატებული. მაგრამ რეკლამებზე კლიკი დამერწმუნებით რომ არის უფასო, თქვენ არაფერი არ გეხარჯებათ, უბრალოდ რამოდენიმე წამი, ამით კი დამეხმარებით მე და ძალიან მადლობელი დაგჩემთ. Ну, ძალიან გაიწელა ხა ამაზელა საუბარი და გავაგზავნოთ ჩეტევა, როგორც ხედავთ, 362 დაუტოვეთ. ცალთაუერზე და წესით უნდა მოიგოთ ეს შეტევაც. მოდით აქ ელეით ვარიანტები გაუშვათ და ვეცადოთ აქ დაპივიხმაროთ. ო, რამდენი სკელეტონი დასვა. Ну, არაუშავს, წესით უნდა მოიგოთ ეს შეტევა. აქ ელექტროვიზარდია საჭირო და ნახოთ რა იქნება ეხლა. ну, აქ შემთხვევაში დასვა აქ ნაიჩვიჩი და ვოლკირია საჭირო, იმიტომ რომ სკელეტონებმა არ აგვიღონ ეს ცალი თაუერი. ნახოთ ხა რა იქნება, მოდით მარცხენა თაუერზე ცეცავთ რომ დავაკლოთ და დიმეიჯი გავაკეთოთ, მაგრამ არაუშავს თუ ვერ გავაკეთეთ, არაუშავს იმედია ავიღებთ მარჯვენა თაუერს და ამ შემთხვევაში ზაპია საჭირო. კი, არა, ელექტროვიზარდი დავსვათ, მოდით და მოდით ეხლა აქ ფაიერბოლი ვესროლოთ მართალია და მოიგებთ კი. ფაიერბოლი და მოგებულია ეს თამაშიც. მეგობრებო, ამ შემთხვევაში შევწყვეთ თამაშს და გაჩვენებთ თუ ბოლო შედეგი რა იყო და რა გავაკეთე და როგორ დასრულდა ეს ჩელენჯი. ასე რომ დაიცადეთ არ გათიშოთ ვიდეო. და როგორც ხედავთ, მეგობრებო, დავასრულეთ 9 მოგებით და შემდეგ არც ერთი ხელი აღარ წავიგია, რაც ძალიან მაგარია. ამ შემთხვევაში მოგცვა Magical Chest-ი, რომელსაც გავხსნით და რა ვიცი, ძალიან მაგარია, რომ მოიგეთ 9 შეტევა. მოდით გავხსნათ Magical Chest-ი 1200 გოლდი, რაც ძალიან კარგია. დამერწმუნებით, მინიონები 5, ბომბერი 20, რაც ძალიან კარგია ასევე, ბარბარიანი 26, ასევე ვოლკირიე 4, შენიერია ძალიან კარგი, Fire Spirit-ი 43 და არ მოგცა Legendary Card-ი Elixir Collector-ი 21 და Witch-ი 4 აქ ცოტა ჭედავს. მოდით დავასრულოთ დღესაც ვიდეო, სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და აბა თქვენიც მომავალ შეხვედრამდე.